მოვედები მას რაც შემიძლია სოლიდარობას მეც მოერთდები მაჩუ კაფიცი რაც მემაკლია იმენს ვიტოვებ რომ არ შეცდები ხედავ რომ გვერდში გიდგევარ ფარად ამ ხელა კაცი შრომისგან ხმები მე შენი დიდი ხადრი მაქვს მაგრამ რავნა ძვირფასო არ გეთანხმები რა მარტი და სამი მარტი რა მიმდარე ასეთი კრება გვაქვს ჩვენ და სამარტი იქნებ დარჩეს ბალადეთი რვა მარტი და სამი მარტი მე შენგან საჩუქას ველი გახსო შენი მისა მარტი და შეძლო შეუძლებელი ძუძული კმარა აზრი არ აქვს მაინც ვერ ხვდები რაც უფრო ხშირად მესმის მე არა მით უფრო მეტად მალე ვერდები კაცმა ხომ ერთხელ ვერ გაიხარა შენზე ფიქრებში გამცვიდა თმები მე შენი დიდი ხათი მაქვს მაგრამ ამ შემთხვევაში ძალ გეთანხმები მარტი და სამი მარტი ოხრა მიმქარე ასეთი